Kami khardaro mi ageni shen tu sajero programas. Sheni savarjisho programa chem tu sakmarisi aragmochnda. Ho, shedegi sakhezia. Akhlo rats dakcheni aris, is rom es kuntebi gamostado sakmeshi. Ras goles khmam. Qovotsliure shejibri zalosnobashi, qvelamand ikneba, unda mokhvide dges aris. Ineba tkveni dasalevi. Ასეთი კუნთებით უეჭველი გამარჯვებული იქნები. მე არ ვარ ამაში დარწმუნებული. კარგი რა, წავედი. ახლა? მოიცა, მოიცა სენდი. არ ამგონია რომ ეს კარგია. სენდი, მოიცა. აი ისიც, მონაწილეების ჩასაწერისია. აუ არა. ესე იგი, სენდი. ჩიქსი. მოიცა სენდი, ჩემი სახელი არ ჩაწერო. მონაწილეები. შემდეგი? მოიცა! სპანჯბობი, ოთხკუთხედ შარლიანი. სენდი, მოიცა! ნუ ელო სპანჯბობ, შენი სახელი უკვე შევწერე. აუ, მაგარია. მადლობა სენდი.